გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. მაინტერესებს, როგორ ისმის ჩემი ხმა, როგორ ჩანს სლაიდი, როგორ ჩანს ვიდეო გამოსახულება. ხოთ, მომწეს უკუკავშირი, დამიწერეთ კლუსები ან სიტყვიერად დამიწერეთ, როგორ ისმის და როგორ ჩანს. მეგობრებო, ისმის? ჩემი ხმა ისმის? მადლობა ნარინე, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მაშინ შევეცდები უკვე დავითხო პრეზენტაცია. აღი შემოგვიერთდება, შემოგვიერთდება მოგვიანებით, ალბათ კიდევ შემოგვიერთდება ხალხი. მე მინდა წარმოგედგინოთ ჩემი თავი. მე ვარ ქეთევანა სპეტაშვილი, ვარ ჟურნალისტი და მშენებელი ინჟინერი. ორივე სფეროში მაქვს გამოჩევარი დიდხანს, საკმაოდ დიდხანს. ხელმძღვანელ თანამდებობებზეც მიმუშავეა გასულ წლებში, მაგრამ ბოლო წლებში მე სულ განსხვავებული კუთხით დავიწყე მუშაობა. მე დღეს ვარ წარმატებული ქალი ფერმერი, რომელიც შირაქის მინდორზე, შირაქის ველზე ვაწარმოებს მარცვლეულ კულტურებს. ძალიან კარგი მეურნეობა მაქვს, ყოველ წელს ვახტელს კარგ შედეგებს, მოყავს საუკეთესო მარცვლეული და ვიცით, რომ საქართველოში ეს შირაქის ველი ორი დაგალად არის წოდებული. აი სწორედ აი აქ ვარ დასაქმებული დღეს და მე მომწონს ეს ჩემი საქმიანობა ყოველ დღე, თუ არა რა პერიოდულად, მაინც ბუნებაში გასვლა, ზრუნვა პლანეტაზე, ჯანმრთელი და კვების ძალიან ვარგის ორეული კონფუსების მოყვანა და ამის მომარაგება ჩვენი ხალხი. მეგობრებო, მე ახლა ვაპარაკობ ჩემს შესახებ, მაგრამ ამას იმიტომ ვაპარაკობ, რომ მინდა გაიგოთ, თუ საიდან და როგორ მოვედი Skyward Community-ში. ჩემო მეგობრებო, Skyward Community-ში ადამიანის მოცვლა არის არა შემთხვევითი, მაგრამ ძალიან ხშირად ასეც ხდება ხოლმე შემთხვევით. მე მინდა ახლა ძალიან მოკლედ, სულ ორი ოდე სიტყვით გითხრათ. აი ეს სიტუაცია, როგორ შემოვაბიდი Skyward Community-ს დიდ მეგობრულ ოჯახში, მრავალ ოჯახში, მრავალ ათასიან ოჯახში. აი ამ აქ როგორ მოვედი ინვესტორად, როგორ გავხდი პარტნიორი, როგორ დავიწყე მუშაობა Skyward Community-ში და რა დაირას, როგორ მოხდა, რომ დღეს მე თქვენ გესაუბრები Skyward Community-ს. აი ამ სიკეთ უნდა გესაუბრეთ უფრო სწორედ Skyward Community-ს შესახებ, აი ამ პლატფორმის შესახებ და Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის შესახებ. მეგობრებო, Skyward Community-ში ჩება მას ან სატრანსპორტო კომპანია Skyway-ის ტრანსპორტის ინვესტირება განაპირობა იმან, რომ მე ყოველთვის ტრაფოდი ისეთი სიტუაციებისკენ, ისეთი საქმისკენ, რაც მართალია ზოგჯერ შეიძლება ყოფილიყო რისკთანაც დაკავშირებული, მაგრამ ეს იყო ხოლმე დათვლილი რისკი, არასოდეს გაუთვალ რისკზე არ დავსულარ მე. და აი ამ კომპანიაში, როდესაც მე პირველად გავიგე, რომ Skyward Community-ში, Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიებში შეიძლებოდა ჩამედო გარკვეული თანხა, არა აქ ამას მნიშვნელობა დიდი თანხა იქნება თუ ძირე თანხა, ამ მთავარი ის არის, რომ ინვესტორად მოხვიდე ასეთ წარმატებულ კომპანიაში. ეს წარმატებული კომპანია იმიტომაა წარმატებული კომპანია, რომ მასში დღეს ნახევარ მილიონს მეტი ინვესტორია გაერთიანებული. ეს თვითონ ეს ტექნოლოგია არის უახლესად დაფასებული, უახლესად გამართული ტექნოლოგიურად, უახლესად მაგალ დონეზე მსკარი და უახლესად საჭირო დღევანდელი სიტუაციების კუთხით თუ გავუსვლით. აბა ნახოთ დღეს
სამანდროსეკო არჩეებში. როგორ გააჩერა მსოფლიო სულ პატარა, თვალი ფუხილო მოვნილს მა, როგორ გააჩერა ბიზნესები, როგორ ჩაკეტა ადამიანების სახლში, როგორ მოწყვეტა ადამიანების სამყაროს და როგორ ამყოფა ისინი არამარტო აი ასეთ ვაკუუმში, არამედ თითქოს ჩაკეტა იმ კუთხით, რომ ერთმანეთთან ურთიერთობაც კი ძალიან სიფრთხილით ახდენს, ერთმანეთთან ურთიერთობაც ძალიან სიფრთხილით ახდენს ადამიანებს. ზუსტად ამიტომ ხშირად მეკითხებიან, რომ ვინც იციან, რომ მე ვარ SkyWay-ის ინვესტორი, ან სატრანსპორტო ტექნოლოგიების ინვესტორი, ხშირად მეკითხებიან, რომ აი ამ ვირუსმა, აი ამ პანდემიამ, აი ამ საერთო წირმა, როგორ იმოქმედა SkyWay-ის ტექნოლოგიის განვითარებაზე, მის დაწყებულ მშენებლობებზე, მის ადამიანები, მასში ადამიანების ჩაბმაზე, ინვესტორებად მოცვლაზე. და მე მას პასუხობ, რომ დღეს, ისე როგორც არასდროს, დღეს, ზუსტად დღეს, აი ასეთ სიტუაციებში, აი ასეთ სიტუაციებში, როდესაც დიდი მნიშვნელობა ენიჭება ზუსტად გარემოპირობებს, მის გასუფთავებას, ეკოლოგიაზე ზრუნვას, ჰაერის სიფრთხეს, ჯანსაღი კვების პროდუქტების სიფრთხეს. როდესაც ზუსტად ადამიანი დაადგა რაღაც უდიდესი პანდემიის წინაშე და როდესაც იგრძნო ადამიანმა თუ რა დაუშავებია თავისი მრავალ საუკუნოვანი მოქმედებების შედეგად, როდესაც ის ზემოქმედებდა ბუნებაზე, წყალზე, ჰაერზე, მიწაზე, როდესაც აშენებდა იქ უამრავ სამშენებლო კონდას ფაბრიკებს, ქარხნებს, სატრანსპორტო გზებს, საავტომობილო გზებს, სარკინიგზო გზებს, რამხელა ზარალს აყენებდა თურმე და რამხელა აყენებდა იმ გამოუსწორებელ ზიანს, რომელსაც თაობები იმკიან მერე, აი ადამიანის მიერ დაშალ შეცდომებს შემდეგ წლებში და შემდეგ საუკუნეებში იმკიან იმკიან ისეთი მნიშვნელობით, რომ არა კარგი მნიშვნელობით, არა პირიქით, ცუდი მნიშვნელობით იმკიან მომავალი თაობები. და ზუსტად დღეს პანდემიამ დაგვანახა, რომ ადამიანმა აღარ უნდა მიაყენოს ზიანი დედამიწას, რომ ადამიანმა უნდა დაუფიქრებლად არ შეასრულოს ის სამუშაოები, რომ შემდეგში მის ფასთა ამობავლობა მოაყოფითად მოიმკაც მის მიერ წინა პერიოდებში შეცვლებული ესა თუ ის საქმიანობა. და სწორედ აი ვეუბნები ადამიანებს, რომლებიც კითხულობენ, რომ როგორ მიმდინარეობს დღეს SkyWay-ის სატრანსპორტო კომპანიის და მისი ტექნოლოგიის განვითარება. დღეს როგორც არასდროს პირველ პლანზე წამოიწია ზუსტად იმა, რომ SkyWay-ის ტრანსპორტი უნდა განვითარდეს არა მხოლოდ იქ, სადაც ახლა ამწუხარ შეიძლება და სადაც ის აუცილებლად უახლოეს პერიოდში გახდება ძალიან რეალური და მასში რეალურად იმგზავრებს ნებისმიერი ადამიანი ინფორმეს, არა ყველა ქვეყანაში უნდა განვითარდეს, ზუსტად იმიტომ, რომ SkyWay-ის ტრანსპორტი არის გარანტი ზუსტად იმისთვის, ბუნებაში, ეკოლოგიაში, გარემოში იქნება უაღრესად დიდი ცვლილებები უკეთესობისკენ. გაჯანსაღდება ჰაერი, გაჯანსაღდება ეკოლოგია, გაჯანსაღდება გარემო პირობები, ადამიანები მიიღებენ ისეთ ტრანსპორტს, იმგზავრებენ ისეთი ტრანსპორტით, ტვირთები გადაიზიდება ისეთი ტრანსპორტით, რომელსაც არ იქნება გამონაბოლქვი, რომელიც იქნება უაღრესად სუფთა გამონაბოლქვების გარეშე და არ მოიხმას არავითარ საწოლს ეს ტრანსპორტი. აი ამის შედეგად, როდესაც ტრანსპორტი არ მოიხმას, აი თუნდაც აი ანალოგიურ ასეთ საწოლს, როდესაც ტრანსპორტი იხმას საწოლს, რის შედეგადაც მავნე გაზები, მავნე გამონაბოლქვები გამოიყოფან გარემოში, ეს უარყოფითად მოქმედებს ჯანმრთელობაზე, ადამიანის ფილტვზე, მის მდგომარეობაზე, კვების აი ამ რეგიონში მოყვანილ კვების პროდუქტებზე, ერთ-ერთ ყველაფერზე, რასაც ადამიანის ცხოვრება და მისი ჯანმრთელი ცხოვრების წესი არის დამოკიდებული.
ჩვენ გავაანალიზებთ დავით ეთონ დღეს მსოფლიოში 91% ტრანსპორტისა მოიხმარს საწვას, რომელიც არის ბუნებრივი წიაღისეული. ეს არის ნავთობი, გაზი, ასევე ნახშირი და სხვა ასეთი მსგავსი საწვავი, რომლითაც გადაადგილების დროს, ტრანსპორტირების დროს, ადამიანების მგზავრობის, ტვირთიდობის გადაზიდვის დროს ხდება ზუსტად უამრავი. ისეთი ზომის და ისეთი დონის გამონაბოლქვი, რომელიც სწავლავს სოფლიოს, სწავლავს ჰაერს, სწავლავს ყველაფერ პროდუქციას და აი ამ ტერიტორიაზე და აი ასეთ გარემოში მოიყვანება. და როდესაც ჩვენ საუბრობ Skyway-ის ტრანსპორტზე, აუცილებლად უნდა გავიხსენოთ მისი გენერალური კონსტრუქტორის, უაღრესად გენიალური ადამიანის, აკადემიკოსის, კოსმონავტიკის სფეროში მრავალწლიანი მუშაობის შედეგად ძალიან უდიდესი გამოცდილების მქონე ადამიანის, ბატონი ანატოლი იუნიცკის სიტყვაზე, რომელიც ამბობს, რომ მე აქ მომკავს მისი ციტატა: ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიცაა საავიაციო, სარკინიგზო და ავტოსატრანსპორტო. და თუ ჩვენ ახლა განვიხილავთ ტრანსპორტს, რომელსაც ქმნის ანატოლი იუნიცკის სატრანსპორტო ტექნოლოგია, ეს არის ზუსტად ის ტრანსპორტი, რადგან ლაპარაკობს ბატონი ანატოლი აი ამ თავის ციტატაში. ეს არის ტექნოლოგია, რომელიც არაფრით არ ჩამოუვარდება და რა თქმა უნდა, ის თავმდაბალი ადამიანი არ ჩამოუვარდება, არა, აი ალბათ ასე არ უნდა გავიგოთ, ის ძალიან ბევრი ჩვისებით, ძალიან ბევრი მაჩვენებლით, აუცილებლად ჯობს ყველა ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას, რა ჩვენ გვაქვს დღეს მსოფლიოში, რითიც გადაადგილდება დღეს ადამიანი, რითიც ტრანსპორტირდება უაღრესად დიდი რაოდენობის ტურისტები. აი მაგალითი, რა ხდება დღეს მსოფლიოში, როგორი კატაკლიზმებია, როგორი კატაკლიზმებია ბუნების მხრივ, ბუნების მხრივ, ფრინველების, მცენარეული საფარის, ავცენარეების, ერთი სიტყვით ფლორას და ფაუნის როგორი კატაკლიზმებია დღეს მსოფლიოში. აი ასეთი ტრანსპორტით, ასეთი გადაწყვეტილი სატრანსპორტო გზებით, აი ასეთი გადაწყვეტილი საპორტო ზონებით, სადაც ტრანსპორტი ყვირაობით, დღეობით ყვირაობით, შეიძლება დღეობითაც ელოდება თავის რიგზე, გადმოიწესოს ან დაიწესოს და ან შეასრულოს თავისი ფუნქციონირება. მაგრამ ადამიანი შეუყვარია და ჩვენ ვამბობთ წინა შეხვედრებში, მე ვთქვი, რომ აშენებს გზებს, აშენებს სატრანსპორტო საშუალებებს, ისეთ, რომელიც შემდეგში მისთვის და მთლიანი მსოფლიოსთვის ზიანის მომწამია. მაგრამ როდესაც ვამბობთ ჩვენ, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის გამოხატულად უკეთესი ყველა დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით, რა მაქვს უხედავობაში. აი აქ მთავარი არის მისი გადაადგილების გზა, სატრანსპორტო გზა, ანუ მისი სიმებიანი გზა. სიმებიანი გზაზე წარმოდგენა ადამიანს ყოველთვის ჰქონდა და ჩვენ გვაქვს წარმოდგენა, რა არის სიმებიანი გზა, სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა. მაგრამ მოდით დეტალურად ნახოთ ეს უფრო. ხედავთ, ეს არის რელსი, რელსის განივი წვლილი, სადაც მოცემულია მწინასწარ დაძებული, მწინასწარ დაჭიმული სინოზი. ის დაფიქსირებულია სპეციალური შემავსებლით და აი ამ რელს აძლევს არა მარტო ფიქსაციას, აი ამ სინოზის ფიქსაციას, არამედ მას მის კედლებს და მისი მთლიანად სინ, მთლიანად აი ამ რელს მატებს გამძლეობას. ასევე ხსნის ხმაურს სამოძრავი სატრანსპორტო ტექნოლოგიის გადაადგილების დროს ხდება ხმაურის ჩახშობა აი ამ შემავსებლით და
კომფორტულ ხდება ის მგზავრობის სამართალო. როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ სატრანსპორტო საშუალებებზე, პირველი დონის ტრანსპორტზე და როდესაც ვაპარაკობთ მის შედარებას SkyWay ტრანსპორტთან შედარებით, ჩვენ ვნახულობთ ძალიან ძერწისებას, რომლითაც ტრანსპორტი აღნიშნე, რომელი მაჩვენებლითაც SkyWay ტრანსპორტის ჯობს დღევანდელ ყველა პირველი დონის ტრანსპორტს, რაც კი დედამიწის სურთზე არსებობს და მოიაზრება. ჩვენ პირველი დონის ტრანსპორტში გვაქვს ძირითადად რამდენიმე პრობლემა, რომლის გამოსწორებისთვისაც სუსტად იბრძვის დღევანდელი მეცნიერება და დღევანდელი ადამიანი. ეს პრობლემებია, რომ ნახეთ სლაიდები, როგორ არის გადატოტული სატრანსპორტო გზები და მაგისტრალები, ქალაქის ქუჩები, საპორტო ზონები. პირველი, ეს არის გადატოტა სატრანსპორტო გზები და მაგისტრალები. შემდეგ არის უსაფრთხოების არარსებობა. რომელ უსაფრთხოებაზე შეიძლება იყოს საუბარი? აი ესეთი გადატვირთული მოძრაობის დროს. ხომ მეთახლავით, მეგობრებო, რომ ხშირად ჩვენ ვაწყდებით უამრავ სატრანსპორტო შემთხვევებს, სადაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ეს მსხვერპლის დამთავრება. თუ არა, ეძახებიან ტრანსპორტ ერთმანეთს, ზიანდება ადამიანი, ზოგჯერ სამუდამოდ ხეებრადაც რჩება ეს ადამიანი და ჩვენ ასეთი შემთხვევები ვიცით. და მე მინდა რომ აი აქ მივიყვანოთ ერთი მაგალითი, სადაც კარგად ჩანს, რომ ევროპის 40 ქვეყანა არის შედარებული საქართველოსთან. ყოველ 100,000 მოსახლეზე საქართველოში როგორი შემთხვევებია საქართველოსა და ევროკავშირში? ხედავთ, საქართველო არის პირველ ადგილზე. ყველა აი ამ 40 ქვეყანას სამწუხაროდ უსწრებს სიკვდილიანობის მხრივ ყოველ 100,000 მოსახლეზე. და ჩვენ სამწუხაროდ აი ასეთი სიტუაცია გვაქვს ჩვენ დღეს. მეგობრებო, და ეს ძალიან ცუდია. რაღაც ვამბობდი მე გაჩვენებდით იმ მასალას, სადაც იყო ნაჩვენები პრობლემები, ხო? შემდეგი პრობლემა მოდის გარემოს დაბინძურება. ესე იგი, ჩვენ აღვნიშნეთ პირველი, მეორე, მესამე, ეს არის გარემოს დაბინძურება. გარემოს დაბინძურება მე ვიხარით დასაწყისშივე, რომ ნებისმიერი საწვავისგან, ნებისმიერი წიაღისეული საწვავისგან, გამონაბოლქვისგან ზიანდება დედამიწა სატრანსპორტო გზების მშენებლობის დროს. ეს იქნება საავტომობილო, ეს იქნება სარკინიგზო, თუ ნებისმიერი ტრანსპორტის დროს, ხო? თუ მიწისქვეშა სამუშაოების, მიწისქვეშა მეტროს, ან მაგალითად სატრანსპორტო გზების გაზის მიდამოებში და კლდეებს შორის აუცილებლად ხდება აი ზემოქმედება აი ამ ბუნებაზე, ხო? ხდება აფეთქებები, ხდება უამრავი რაოდენობის გრუნტის მოჭრა, გადაადგილება, მოტკეპნა, ბეტონირება, ასფალტირება და ასე შემდეგ. უამრავი ენერგეტიკული დანახარჯები ხდება, უამრავი მასალის დანახარჯები ხდება აი ამ სატრანსპორტო გზების მშენებლობის დროს, უამრავი დაზიანება ხდება დედამიწის, ზედაპირის და გარემოსი და ბუნების. შემდეგი, ზუსტად შემდეგი პრობლემებია ეს, როგორც აღნიშნე, გარემოს დაბინძურება და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. დიდი ენერგეტიკული დანახარჯები, ეს არის საწოის მხრიდან და ასევე არის კაპიტალური დაბანდებების მხრივ, ხო? რა თქმა უნდა, კაპიტალური დაბანდებები აქ მთავარია, იმიტომ რომ როდესაც მშენებლობა ხდება გზის, ის ძვირია, მასზე დიდი კაპიტალური დანახარჯებია დახარჯული. საექსპლუატაციოდ ეს სატრანსპორტო გზა და ეს ტრანსპორტი ძვირია, მაშინ ცოტა მე აქედან ჩანს, რომ მგზავრობისთვისაც ძვირია ის, კვირტების გადაზიდვისაც ძვირია, ანუ ბიზნესისთვის.
ადამიანი ცხოვრებისთვის და ბიზნესის ფიტნესის შემოქმედებისთვის საქმიანობისთვის ეს ძვირი შეამოვნება ხდება, ხო, რაც მეტია კაპიტალური განახარჯები და რაც მეტია ადამიანური და ენერგიის განახარჯები, ხო? და ზუსტად აი ამ კითხვის ჩვენს უაღრესად მაღალ კვალიფიციურად კაივე ტრანსპორტი. ნახეთ აი ეს სლაიდი, როგორია ამ სლაიდზე დალაგება. პლანეტერი აღნიშნულია კაივეის სატრანსპორტო საშუალების დიაგრამები, ლურჯი ფერი აღნიშნულია ყველა სხვა დანარჩენი პირველი დონის ტრანსპორტი. ესენია მეტროს ტრანსპორტი, ასევე რკინიგზა, ასევე მონორელსი, ასევე საავტომობილო გზები, ხო? და ნახეთ, აქ გვაქვს რამდენიმე სახის მაჩვენებელი. პირველ რიგში ვნახოთ კაპიტალური განახარჯები, შემდეგ საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგეტიკული განახარჯები, ანუ საწოლის განახარჯები, გარემო დაბინძურება და ავარიულობის მაჩვენებელი. ყველა აი ამ მაჩვენებელში, რომელიც მიჩამოთვა კაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიას, აქვს ყველაზე დაბალი მაჩვენებელი, აი ყველაზე დაბალი დიაგრამა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ნაკლებია კაივეის ტრანსპორტის მშენებლობის დროს, ნაკლებია კაპიტალური განახარჯები, ნაკლებია ენერგეტიკული განახარჯები, ნაკლებია საექსპლუატაციო ხარჯები, ნაკლებია გარემოს დაბინძურება, ნაკლებია ავარიულობა. და ერთადერთი, რაშიც კაივეის ტრანსპორტი ზუსტად რომ ჩვენ საუკეთესო მაჩვენებლად გვევლინება, აი დიდი დიაგრამა სადაც გვაქვს, აი ეს კი არის ზუსტად მისი მაღალი მაჩვენებელი, მისი საუკეთესო მაჩვენებელი, ეს არის გამტარ უნარიანობა. გამტარ უნარიანობა ნიშნავს, რომ ერთი და იგივე დროში, ერთი და იგივე მანძილზე სკაივეის ტრანსპორტი გადაწყვეტს ყველა ტრანსპორტთან, ყველა პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით, ყველაზე მეტ ტვირთს და გადაიყვანს ყველაზე მეტი რაოდენობის გზაურად. ეს შეიძლება მაჩვენებელია და ზუსტად ამიტომაც არის აი ასეთი მაღალი დიაგრამა ამ შემთხვევაში. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე, მეგობრებო. როდესაც ჩვენ ვაპარავთ მაღალ აყვანილი ადამიანების უსაფრთხოებაზე, აი ეს არის კაივეის ტრანსპორტი, ხო, სიმენდიანი ტრანსპორტი. და როდესაც ვაპარავთ, რომ აი აქ ადამიანმა უნდა იქცაოს, ადამიანებს ყოველთვის, ვინც ახლოს არის ამ ტექნოლოგიასთან და ვისაც აინტერესებს აი ეს ტექნოლოგია როგორ მუშაობს, ყოველთვის კითხულობენ, რომ რანაირად ხდება აი აქ ამ ადამიანების უსაფრთხოების დაცვა. ხო შეიძლება ის ეჭვება, ხო შეიძლება ასდეს რელსებს ეს სატრანსპორტო საშუალება, მოხდეს ავარიული სიტუაცია, მოხდეს სხვერპლი, ისევე როგორც აი პირველი დონის ტრანსპორტში გვაქვს, ხო, ჩვენ აი ფუნდას, აი აუდიტის დრო, აუდიტმა შეახაზა ანას პირო ორო ქვეყანას შორის საქართველოში პროცენტულად ყველაზე მეტი ავარია დამთავრდა სხვერპლით, ხო? და აი ზუსტად ამიტომ აინტერესებს ადამიანებს რა ხდება დღეს კაივეის ტრანსპორტთან დაკავშირებით. როგორ იცავს მაღლა აყვანილი ადამიანის უსაფრთხოებას კაივეის ტრანსპორტი? შევხედოთ აი ამ მარტის ლაის. აი აქ ზუსტად კარგად არის ნაჩვენები, რომ კაივეის ტრანსპორტი, რომელსაც მოძრაობის აპლიკაციაზე, აი ესენი არსებობს, ის დაცულია აი ამ რელსიდან გადაცემისგან. მას აი ამისგან იცავს სპეციალური საწინააღმდეგო სისტემა, რელსებიდან გადასცენის საწინააღმდეგო სისტემა. აი ეს სისტემა მოთავსებულია ცოცხალ აი ამ ყოცალ წრეში. და თუ მარტივია, ამის შემდეგ მიხვდება, რომ თუ ეს სისტემა მას ორივე მხრიდან, მარჯვენა და მარცხენა მხრიდან თუ იცავს ეს სატრანსპორტო ტექნოლოგიის გადასვლას რელსებიდან, რა თქმა უნდა, წარმოდგენილია და წარმოდგენა გვაქვს, რომ ეს ტრანსპორტი იქნება
უსაფრთხოა ეს ტრანსპორტი უსაფრთხოს იმსახურებს. დღეს სატრანსპორტო ტექნოლოგიას, კაივეი სატრანსპორტო ტექნოლოგიაში შექმნილი არის 11 სახეობის ტრანსპორტი. ეს 11 სახეობის ტრანსპორტი დაყოფილია 7 სახეობაში: სამგზავრო, აი ეს ტრანსპორტები არის სამგზავრო დანიშნულების, მასგან არის ძალიან ისეთი სატრანსპორტო საშუალებები, რომლებსაც გადაჰყავთ დაბალი მგზავრების რაოდენობა, დაბალი რაოდენობა მგზავრობისა, მცირე რაოდენობა მგზავრობისა და გადაჰყავთ უკვე გაცილებით მეტი რაოდენობა მგზავრობის. ეს ტრანსპორტები განსხვავდებიან ერთმანეთისგან სიჩქარეების მხრივ, აი ეს ლამაზი ფორმის, აეროდინამიკური ფორმის კონე ტრანსპორტი გადაასხედება 500 კმ/სთ-იანი სიჩქარეს. სხვა დანარჩენი ტრანსპორტი გადაასხედება 150 კმ/სთ-იანი სიჩქარეს. გვაქვს სატრანსპორტო დანიშნულების სპეციალური სახეობების SkyWay-ის ტრანსპორტში. ესენია, აი ეს გვაქვს 4 სახეობის სატრანსპორტო დანიშნულების ტექნოლოგიები. ეს როგორც წერან ჩვენ ახსნეთ, ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია გამოშალა, დახვეწა ადამიანების მხედველობის არეში, გამოიტანა გენიალურმა კონსტრუქტორმა, აკადემიკოსმა ანატოლი ივანოვსკიმ და ანატოლი ივანოვსკის დღეს ყავს უზარმაზარი გუნდი, რომელიც ეხმარება მას აი ამ საქმიანობის ბოლომდე მიყვანაში, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის დანერგვაში, განვითარებაში და მსოფლიო დონეზე ყველა ქვეყნის მასშტაბით აი ამ ყურადღების მიპყრობაში, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის ხრი. მას აქვს აი ამ კომპანიას, ანატოლი ივანოვსკის კომპანიას, რომელსაც ქვია სახელი Spring Company Technology Unitskis, აი ამ კომპანიას აქვს თავისი საწარმო, რომელსაც ამუშავებს, რომელშიც მონაწილეობას ღებულობს უამრავი 1000-ზე მეტი ადამიანი. აი ამ საწარმოში აიგო, დამუშავდა და შეიქმნა ის 11 სახეობა სატრანსპორტო ტექნოლოგიისა, რომელიც დღემდე გაჩენეს. აქ ძალიან ბევრი კვალიფიციური ადამიანი მუშაობს და გვესწრებს ანატოლი ივანოვსკის და მთლიანად აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის დახვეწაზე და დამუშავებაზე, შექმნაზე და აგებაზე მუშაობენ. როდესაც ჩვენ ვნახულობთ აი ამ სლაიდს, ეს უზარმაზარი ტერიტორია, რომელიც აი ამ სლაიდზე ნაჩვენები, ეს არის მარინა გორკა, ეს არის ბელორუსიაში, ქალაქ დისკის მახლობლად, პატარა სამხედრო დასახლების ქალაქი. ეს ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და ძალიან ლამაზი ასფალტი, სადაც შექმნილია SkyWay-ის ეკოტექნოპარკი, აგებულია SkyWay-ის ეკოტექნოპარკი, რომლის მშენებლობა დაიწყო 2014 წელს. აი აქ საფუძველი ჩაეყარა SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ქსელს. მიწის სამუშაოებიდან დაწყებული, დღემდე აი აქ რამდენიმე სახეობის, 5 სახეობის სატრანსპორტო გზა აშენდა. დაიწყო ნარგავები, კეთილ მოეწყო აი ეს ტერიტორია. აქ უბრალოდ აი აქ ჩასულ ადამიანს ყველაფერი ძალიან სიამოვნებს. აი ქართული ისეთი გამოთქვა, ამ პერსას კი სიამოვნება, აქ ისეთი გარემო და ისეთი სიტუაცია შექმნილი. და მართლაც აი აქ ზაფხულობით უკვე მერამდენე წელია, აგვისტოში იმართება ხოლმე ეკოფესტი, რომელზეც სხვადასხვა ქვეყნებიდან, მსოფლიოს
თითქოს ყველა ქვეყნიდან, 200 ქვეყნიდან და რეგიონიდან ჩამოდიან სტონდარტ აკადემიანები. არაბოთისგან 100,000-ზე ინვესტორი ყავს SkyWay-ის ტექნოლოგიას. ისინი ჩამოდიან აქ სტუმრად, ისინი ნახულობენ აი ამ აშენებულ ქსელს, აქ ცოცხლად, რეალურ სამყაროში ნახულობენ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას, როგორ მოძრაობენ ისინი, ცდებიან თვითონ, იღებენ ფოტოებს, სამახსოვრო ვიდეოებს, აქ ყოველთვის ძალიან დიდი როგორ ავთქვა, ტონუსი და დიდი ამაღლებული განწყობილება ახლავს აი ამ ადამიანებს შორის. ეს დღე, როდესაც ეკოფესტივალი ტარდება აი ამ ეკოტექნოპარკში, ეს არის კომერ დღესასწაულიც, მთლიანად SkyWay-ის ტექნოლოგიის და მთლიანად SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალების. აი აქ ისეთი ძალიან ლამაზი და ძალიან კეთილმოწყობილი ტერიტორია აქ მეგობრებო, აი აქ სატრანსპორტო ტექნოლოგია როგორც გვაქვს რეალურ სახეზე, რეალურად და რეალურად ტელესკოპს აშენებული. ეს ჩვენს გვაქვს იქ უამრავი ფოტო გადაღებული აი ამ მარინა კორტაჟი. აქ ჩვენ ხვდებით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ სტუმრებს. ისინი ჩვენი მეგობრები არიან, ძალიან ძლიერი მეგობარი ყავს უკვე ჩვენ აი ამ კუთხით საქართველოს ინვესტორებს. და აქ მარტო ჩასვლა იმიტომაც ხდის, რომ აი ასე ადამიანები ჩემოდიან და მასთან ერთად ჩვენ ვართ, მასთან ერთად ვატარებთ ამ დღეს, ვეცნობით ყოველგვარ სიახლეს, რაც ხდება SkyWay-ის ისტორიაში. აქ მუზეუმია, შეგვიძლია დავათვალიეროთ ამ მუზეუმში ყველა ის დეტალი და ყველა ის საინტერესო სიტუაციები, რომლებიც აქ აღწერილია SkyWay-ის განვითარების მხრივ. აი ამ ტრანსპორტზე, ეს არის სატრანსპორტო ტრანსპორტი, აი ეს არის ხის გზაზე გადაადგილებული სატრანსპორტო საშუალება, ეს ჩვეულებრივ სატრანსპორტო საშუალება, ეს მცირე მგზავრების გადაყვანის საშუალება. აი აქ ჩვენ ვიღებთ ფოტოებს, როგორც ვითხარით, ხვდებით ადამიანებს, მათ მეგობრდებით. მე გასულ წელს, მეგობრებო, მინდა გითხრათ ერთი ძალიან უცნაური და ძალიან ისეთი, მე თვითონაც რომ გამოკვირდა, აი ამ SkyWay-ის ეკოფესტზე მე ვნახე 8 პატარა გოგონა, რომელიც გაშლილ ხალიჩაზე მწვანე ბალახზე იჯდა. წარმოგიდგენიათ, და რომ დავინტერესდი ამ გოგონაში, მინდა და მოუფერებოდი, რა თქმა უნდა, მიყვა სკოლში და მინდა და მას მოუფერებოდი, მის მშობლებს კითხე გოგონას სახელი და მის მშობლებმა მითხრეს, პატარა მარიამი არის უკვე ინვესტორი აი ამ გლობალური კომპანიის, აი ამ უნიკალური კომპანიის. და თქვენ წარმოიდგინეთ, რა ხელა მომავალი აქვს ამ პატარა ბავშვს, ამ 8 გოგონას, რა ხელა მომავალი აქვს თითოეულ ჩვენთაგან, ვინც დღეს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ინვესტორებად და პარტნიორებად მოვედით და ვართ და მოვიაზრებით. მეგობრებო, თუ აქ არიან სტუმრები, რომლებიც ჯერ არ არიან SkyWay-ის ინვესტორები და აი ამ ტექნოლოგიის თანამფლობელები, მე დავუწყა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ზაყო. რაკი დღეს ჩვენ აი აქ მოვედით, რაკი დღეს ჩვენ ვისმენთ აი თუნდაც აი ამ უბრალო პრეზენტაციას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გადავაბიჯეთ ძალიან დიდ სამყაროში, რომ ჩვენ გვაქვს უზარმაზარი წინსვლა, რომ ჩვენ ვართ ხვებზე ყველა სხვა ადამიანის წინდა, რომ ჩვენ ვართ აი ამ უდიდესი ტექნოლოგიის, აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის, აი ამ ინოვაციური, ეკოლოგიური, გამორჩეული ტექნოლოგიის მომხრენი. და თუ ჯერ არ ვართ მისი ინვესტორები, მე ვიცი, რომ გახდებით მისი ინვესტორები, რადგან კარგად დაინახავთ და კარგად გაანალიზებთ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის ყველა იმ პლიუსს,
რომელიცაც ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია ჯობს ყველა დანარჩენ პირველი ზონის ტრანსპორტს. მეგობრებო, ჩვენ გარდა აი ამ ეკოტექნოპარკისა, რომელზეც მოგახსენეთ და რომელიც აქვს მარინა გორკაში, ბოლონიაში, ხეს კიდევ ძალიან უმნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული, ძალიან ფართო სპექტრის და ფართო მნიშვნელობის მშენებლობები შენდება გაერთიანებულ ემირატებში, არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში, კერძო შარჯაში და კერძო დუბაიში. აი ეს არის ის ინოვაციური ცენტრი, რომელიც შენდება ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე, შარჯაში, და ეს მალე აი ეს მშენებლობა, როდესაც ეს დასრულდება, და მალე აი აქ აშენებული ტრანსპორტი, რეალური ტრანსპორტი დუბაიში და შარჯაში გახდება ის ავანპოსტი მთელი მსოფლიოს ხაზით, რომელიც წინაპლანზე და გაიყვანს ჰაერ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, კაილეს ტექნოლოგიას და კიდევ უფრო ძალიან დიდ მნიშვნელობას და ძალიან დიდ ფასო გზას გაუხმის მას მთელ მსოფლიოში. ეს იქნება ავანპოსტი კაილეს კუთხე. და როდესაც ადამიანები ნახავენ, აი ეს ჩამოწული ადამიანები, რითიც რომ ემირატებში უამრავი ტურისტი, უამრავი ბიზნესმენი ჩამოდის, როდესაც ისინი აი აქ ნახავენ ასეთ დახვეწილ ტექნოლოგიას, აი ასეთ მაღალი დონის ინოვაციურ ეკოლოგიურ საშუალებას, SkyWay-ის ტრანსპორტს მთელ მსოფლიოში კიდევ უფრო მეტად ექნება სახელი განთქმული, გარდა იმისა, რომ ისედაც არის მისი სახელი უკვე ძალიან მრავალ ქვეყანაში განთქმული, რადგან 200 ქვეყანაში და რეგიონში მაი ამ კომპანიას თავისი ინვესტორები ჰყავს, რომელიც ნახევარ მილიონს და კიდევ მეტ ადამიანს ეძლევს. და როდესაც ადამიანები ნახავენ, როდესაც მთელი სამყარო ნახავს, რომ აი ასეთ რთული კლიმატის მქონე ქვეყანაში წარმატებით განვითარდა SkyWay ტრანსპორტი, რომ მან აქ რეალიზება პოვა და რომ აქ რეალური ადამიანები ჩდებიან ამ ტრანსპორტში და არიან კმაყოფილები ამ ტრანსპორტებს, ეს ნიშნავს, რომ ყველა ქვეყანაში, ყველა ეკოლოგიურ ზონაში, ყველა კლიმატში აი ეს ტრანსპორტი განვითარდა და წარმოქმნილა. მეგობრებო, მე არ მინდოდა, რომ ეს დღევანდელი თემის პრეზენტაცია სასულიყო ჩვეულებრივ ტრადიციული სლაიდების ჩვენებით. მე უფრო დღეს როგორც შემაწყეს, მე უფრო მეტად გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება აი ამ ტრანსპორტის მიმართ, ვიდრე ასე მშრალად გავყოლოდი ნებისმიერ სლაიდს და ამეხნა ეს სლაიდები, მაგრამ ეს ასე ხდება, მეგობრებო, როდესაც ხსნით სლაიდს, როდესაც აი ამ სლაიდის გარშემო ვსაუბრობ და ტექნიკურ საკითხებს ვლაპარაკობ, იქ რაღაცნაირად გინდა კიდე, რომ შენი ემოციას ჩადო, შენი დამოკიდებულებას ჩადო, გამოხატო და ადამიანებს უთხრა, რომ რა კარგ ხასიათზე ვარ, რა კარგ განწყობილებაზე ვარ დღეს, როდესაც მე ვსაუბრობ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაზე და მის საერთოდ ამ ტექნოლოგიაზე. როგორ შეიძლება ადამიანი საუბრობდეს აი ამ ტექნოლოგიაზე, მხოლოდ სლაიდებით, მხოლოდ ძალიან რაღაც შეკუმშული და რაღაც ისეთი გამომეტყველები და ისეთი სიტყვებით, ჩვეულებრივი სიტყვებით და ჩვეულებრივი გამომეტყველებით. არა, მე მახსენდება კიდე, როდესაც აი ამ ტექნოლოგიაზე საუბრობ, როდესაც დუბაიზე საუბრობდი, როდესაც შარჯაზე საუბრობდი, როგორ შეიძლება, რომ არ გამახსენდეს მე ის გატარებული დღეები და ის გატარებული საათები. ეს არის დუბაის ის რეალური მშენებლობა, რომელზეც ჩვენ ვიყავთ თვითონ და ვათვალიერებდით 100 ადამიანთან ერთად. საქართველოდან 6 ადამიანი ვიყავთ წასული აქ და უცად რომლებმაც გავიარეთ ჩვენ ევროპული სტანდარტების კოუჩინგი, იქ იყო ჩვენი დამაგვირგვინებელი ბოლო ბუსტერი, რომელზეც ჩვენ
ვერ მომეც კიდევ ერთხელ შეხვდითაი ეს აქ მონაწილეები, სხვადასხვა ქვეყნებიდან მონაწილეები. ჩვენ ვიყავით აი ამ შენობაზე, სადაც შეხვდით ბატონ ანატოლი იუნესკის. მან პრეს კონფერენცია გამართა ექსკა, ჩვენ შეკითხვებს უპასუხა, ძალიან დახვეწილა, ძალიან ტექნოლოგიის კუთხით. გახსნა პასუხები დოჩენ შეკითხვაზე. გადავიღეთ ფოტოები, გადავიღეთ ვიდეოები და ძალიან ბედნიერი ადამიანები, ბედნიერმა ადამიანებმა დავტოვეს ეს ზუსტად ეს სამშენებლო მოედნები, სადაც უზარმაზარი ქვიშის და გაცხელებული ქვიშის უზარმაზარი მასივები იყო. მე მიუხედავად აი ამ ძალიან ძლიერი სიცხის, მიუხედავად აი ამ ძალიან ჩვენთვის შეუფერებელი და ჩვენთვის უცხო კლიმატის და მე უდიდესი მოგონებები მაკავშირებს აი ამ დუბაისთან, როდესაც ჩვენი გონდი იქ აი ეს წარმატებით მონაწილეობდით აი ამ მნიშვნელოვან საკითხებში, მნიშვნელოვან ღონისძიებებზე. და ჩვენ სახლში დავდგომდეთ, საქართველოში დავდგომდეთ დიპლომებით და იმ სერტიფიკატებით, რაც აი ამ ჩვენ სწავლებაში მივიღეთ და დავდგომდეთ იქ. ეს არის უაღრესად ბედნიერი კუთხეები და უაღრესად ბედნიერი საათები, რომელიც მე ვფიქრობ, არ მოიშლება ჩემი მახლობლობიდან და როდესაც აი ეს რეალური ტრანსპორტი გაიშვება, როდესაც აქ უკვე ჩაბარდება ყველა ის გზები, ყველა ის 15 კილომეტრი, ყველა ის 24 სადგური, რომელიც დუბაიში ჩაბარდება და რომელიც საღასასრულიან შენობებს ერთმანეთთან დააკავშირებს. ძალიან დიდი სურვილი მაქვს და გვექნება და ვიცი, რომ თუ კი იქნება შესაძლებლობა წასვლა, თუ კი იქნება შესაძლებლობა ქვეყნებს შორის უფერდ მგზავრების მიღება, საოცრებად ვიცი, რომ ჩვენ ყველანი ისევ იქ მოვწვევით, ყველანი ისევ იქ ვიქნებით აი ამ პირველი რეალური ტრანსპორტის გაშვების და ექსპლუატაციაში გადაცემის დროს. გარდა იმისა, რასაც დღეს კაიროს ტრანსპორტი აკეთებს, გარდა იმისა, რომ ავითარებს იუნესკოს ტექნოლოგია აი ამ სატრანსპორტო საშუალებებს, ამის გარდა ბატონ ანატოლი იუნესკოს აქვს უდიდესი პროექტები, რომელიც ისევ და ისევ გარემოს და ეკოლოგიის განვითარების კუთხისკენ კუთხით აღწევა. ესენი არის ეკოსახლები და ის ნაყოფიერი გრუნტები, რომელსაც ქმნის აი ეს პროექტი, შექმნის ეს პროექტი და რომელსაც მოყვანილი კოდის პროდუქტები კიდევ უფრო მეტად გაჯანსაღდება და კიდევ უფრო მეტად იქნება ადამიანები დაცულები ყოველგვარი დაავადებებისგან. გარდა აი ამ ეკოსახლების და ყველაზე მთავარი, რასაც ფიქრობს და რასაც მუშაობს და რასაც განახორციელებს ბატონი ანატოლი იუნესკოს და მისი პროექტები, ეს არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები იქნება ყველაზე ძლიერი, ყველაზე დიდი სიტყვა მსოფლიოს სამყაროს ურბანულ განვითარებაში. და ეს იქნება ყველაზე დიდი წარმატება, რასაც ეკოლოგიურ ტრანსპორტთან ერთად მიაღწევს SkyWay-ის მთლიანად ეს ტექნოლოგია და მთლიანად კომპანია, რომელსაც SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიების განვითარებისთვის, რომელიც განვითარებისთვის იბრძვის აი ამ დიდი სატრანსპორტო ტექნოლოგიის და ეს გამოჩენილი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის იბრძვის. აქ მე მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვა ფინანსირებაზე და პირველ რიგში იმაზე, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია და მთლიანად ეს კომპანია არის უაღრესად მორგებული ადამიანების საჭიროებაზე და მასზე ზრუნვაზე არის მორგებული. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ როდესაც ძალიან ბევრ სიტუაციებში გაგრძელდა ცხოვრება აი თუნდაც აი ამ პანდემიის დროს, როდესაც ძალიან ბევრმა კომპანიამ თავისი პროდუქტი გააძვირა, იმიტომ რომ ეს პროდუქტი გახდა მოთხოვნადი აი ამ პანდემიის პირობებში,
აპირეთი Skyways ტექნოლოგია მაიან კომპანია Skyways კომუნიზმა პირიქი გააკეთა ის რომ ადამიანებს დაუსკავიერდეს. შესაძაც ნახა აი კომპანია რომ ადამიანებს შეუჩერდა სამუშაოები, შეუჩერდა ბიზნესები. ქონდათ დიდი სურვილი ამ ადამიანებს რომ მეკიდათ პაკეტები, აქციების პაკეტები, მაგრამ ფაქტიურად ცეობით მოუხდეთ გაჩერება მათ. აი Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგია, მისმა ხელმძღვანელობამ, მისმა მმართველობისმა საბჭომ ხო გადაწყვიტა, რომ ხალხისთვის გაეკეთებინა უდიდესი საჩუქარი. და ეს უდიდესი საჩუქარი გამოჩნდა იმ სახით, რომ ერთი და იგივე თანხაში, რადგან ადრე ადამიანი ყიდულობდა გარკვეული რაოდენობის პატენტებს, გარკვეული რაოდენობის აქციებს, ხეს იგი თანხე სამნახელად და მეც აქციას ეწოვა. ეს უზარმაზარი სიკეთეა აი ამ კომპანიის ხედამ ხალხზე გაწეული. მე მახსენდება ასეთი სიტუაცია, რომ ადამიანები ამ პანდემიის დროს ვისაც შეეძლო ვიცი უდგებოდა ერთმანეთს გვერდით. მე ნახულობდი ადამიანებს, რომლებსაც კონდეს საშუალება და უფასოდ გასცემენ ფულს, აი თუნდაც თბილისის მასშტაბით, ჩემს საკუთარ რაიონში იყო ასეთი შემთხვევები, რომ ადამიანებმა საჩუქრად გაუგზავნეს ქონელ ადამიანებს საჩუქრები, კვების პროდუქტები და სხვა ასეთი რამ. ზუსტად გაჭირვების დროს უნდა უნდა ადამიანს გვეცითკომა, მეგობრებო, ზუსტად იმ დროს უნდა ადამიანს გვეცითკომა და ზუსტად იმ დროს უნდა რაღაც კარგის და კეთილის გაკეთება, როცა უჭირსო, როდესაც უხენს ის ისედაც კარგ მდგომარეობაშია, ხო, და მას მაშინ დახმარება არც იქნება. აი ასე აი ამ კონკრეტ მეუკე ჩვენ Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგიას ხეს ასეთი მნიშვნელოვანი აკეთით ხეს, თუ ჩვენ შევიხედავთ და თუ ჩვენ შევა და ვიცი რომ შესრულების ვართ და ძალიან ბევრჯელას ვართ შესრულები და ბევრჯელას ვართ ეს ნანახი Skyways აქციებს შორის დაემატა უკვე რამდენი ხანია, თითქმის ცოტა მეტია, დაემატა ახალი პაკეტი, რომლის ბადას ჯერ კიდევ არის 30 ივნისამდე, მეგობრებო, ჯერ კიდევ არის, დღეს არის 16 ივნისი, ხო? ჯერ კიდევ არის სადღაც 13 დღის განმავლობაში, სადღაც 2 კვირა, ჯერ კიდევ გვაქვს საშუალება, რომ ეს პაკეტები შეიძინონ ადამიანებმა. და მე მინდა ყურადღება გავამახვილო იმ ადამიანებზე, ვინც იციან და ვინც არ იციან მასზე. იმიტომ რომ ეს არის პაკეტები, სადაც ერთ ცენტრს შეგიძლია 100 აქცია იყიდო. 12 დღის განმავლობაში თუ გადაიხდი $1200, მეგობრებო, და ეს გადახდები ხდება ყოველწლიურად $100, ანუ განვადებით, თუ შესაძლებლობა გექნებათ რომ გადაიხადოთ, განვადებით თვეში $100, 12 წლის განმავლობაში შეიძენთ 120,000 აქციას. მაშინ როდესაც $1000-ში მხოლოდ ხდებოდა 31-ი, ნუ ბონუსის ჩაზრდით 32,000 აქციის შეძენა. ახლა ნახეთ რა როგორ განსხვავდება 120,000 აქცია 32,000 აქციიდან. ნუ ცოტა იქ $12-ზე $200 ემატება, მაგრამ ჩვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ამ $200 დავაწევით, აი ამ აქციაში რამდენჯერ მეტი აქცია მოგდით. ასევე არის $500-იანი, ნაპატიეთ $500-იანი არა, თვეში $50 გადახდით, თუ შევიძენთ აქციას. აქ უკვე 60-ჯერ იზრდება ჩვენი შენატანის ღირებულება. ანუ ჩვენი შენატანით $1-ში ჩვენ ყიდულობ დისკონტი გვექნება 1.60. $1-ში ჩვენ ყიდულობ 60 აქციას. ამგებ შეხედეთ $1000 მოუვა ადამიანს უკვე 16,000 აქცია. როდესაც $500-ში მხოლოდ მოსდიოდა დაახლოებით 13,000 აქცია. ესე ძალიან განსხვავებული ამ აქციების ქონდა ესე ჩვენი კომპანიის კეთილ დამოკიდებულებაზე მიოფისეს ადამიანების მიმართ. თუმცა ამ დროს ხონდა
რანაც ქვია ადამიანებს დახმარებიდან ხარში დაწკომა. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, ვისაც შესაძლებლობა აქვს. არა, გთხოვთ არა, ეს არის ნებაყოფლობითი. ძალიან გთხოვთ, უბრალოდ გაიაზრეთ ეს სიტუაცია, რომ რამ ხელა მოგებას მიიღეთ, რამ ხელა შემოსავალს მიიღეთ, აი ამ სანქციო პაკეტების შეძენის ხელს. და როდესაც კომპანია იქნება საერთაშორისო ბირჟაზე, აი ეს თქვენს მიერ ნაკეთი ხეს, ერთ ცენტად ნაკეთი აქციები, რამ ხელა შემოსავალს, რამ ხელა დივიდენდს და რამ ხელა მიღებულები ქონებას მოგიტანთ თქვენ. მე არ შეჩერდები ახლა ხეს ყველა პაკეტზე, ყველა საქციო პაკეტზე, იმიტომ რომ დღეს პრიორიტეტულია აი ეს ორი აქცია. მეკორება დღეს ახლა ადამიანი ნამდვილად ვერ შეიძლება სხვა აქციას, ახლა შეიძლება დღეს სხვა აქცია, რომელსაც დისკონტი არ იმას მაგალითად 1.28-დან ან 1.30-დან. რატომ? რატომ უნდა შეიძლება ის აქცია, ის აქციის პაკეტი, სადაც დისკონტი დღეს 100 დაბალია, როცა ჩვენ გვაქვს ასეთი უნიკალური 200 აქციო პაკეტი, ასეთი მაღალი დისკონტი. ამდე 30 ივნისამდე, 30 ივნისის ჩათვლით, ველოს გაქვს საშუალება შეიძინოთ ეს მაღალი დისკონტი, ეს აქციო პაკეტები. და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან კარგი და ეს არის ძალიან მისაწვდომი, თუკი ადამიანები მოახერხებს აი ამ სიტუაციაში, თუნდაც აი ეს პანდემიის სიტუაციაში, თუნდაც აი ეს გაჭირვების დროს, რამენაირად მოახერხებს თქვენი თანხების აკუმულირებას აი ეს ინვესტიციების სახით. ეს იქნება უაღრესად კარგი, ეს იქნება თქვენთვის წინგადაგებული ნაბიჯი. მე აღნიშნე, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს აგინვესტორებად მოდიან, თავიანთ კეთილდღეობას უყრიან საფუძველს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თავიანთ კეთილდღეობას უყრიან საფუძველს, შემდგომ თავიანთ მომავალ კეთილდღეობას და ამასთანავე ისევ პირველ რიგში ვიტყვი, არ გამოვყოფ ერთმანეთისგან პირად კეთილდღეობას და არ გამოვყოფ ზოგადად ადამიანების მიმართ ერთმანეთთან გაწეულ კეთილდღეობას. ჩემო მეგობრებო, ეს ჩვენი ინვესტირება იქნება ის გაწეული ძალიან დიდი დაქვე და ძალიან დიდი მნიშვნელობის გაწეული ინვესტიცია იქნება. ზუსტად აი ის, რომ ჩვენ მომავალში, ახლო მომავალში, როდესაც დაინერგება ჩვენი სატრანსპორტო ტექნოლოგია, როდესაც დაახლოებით ტრანსპორტის ნახევარი, ნუ დაუშვათ დედამიწაზე ტრანსპორტის, ხელამდელი ტრანსპორტის ნახევარი სიტყვაზე იქნება SkyWay-ის ტრანსპორტი. წარმოიდგინეთ, რა რაოდენობის და რა სისუფთავის ჟანგბადი გამონთავისუფლება მთელ მსოფლიოში, როდესაც ის ჟანგბადი აღარ მოხმარდება შიდა წვის ძრავების მუშაობას. წარმოიდგინეთ, რა სიტუაცია იქნება იმ დროს მსოფლიოში, როგორ იქნება ამ ტექნოლოგიის განვითარებასთან ერთად, აი ამ SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებასთან ერთად, როგორ იქნება გაუმჯობესებული გარემო პირობები, გარემო ეკოლოგია, როგორ იქნება კეთილდღეობა ადამიანების მაღალ პოზიციაზე. აბა დავუკვირდეთ, სულ რაღაც რამდენიმე დღით, რამდენიმე კვირით გაჩერდა რაღაც გარკვეული რაოდენობა ხეს ტრანსპორტზე აი ამ პანდემიის პერიოდში და ლაპარაკობენ ადამიანები, რომ გამოჩნდა სუფთა, რომელიც მაშამდე იქამდე იყო დაფარული ბოლოსით და გამონაბოლქვით. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ გარკვეულით 20-40% აი იმ სატრანსპორტო საშუალებების ასაცქოთ გაჩერება, ანუ სატრანსპორტო SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ჩანაცვლება, რომ მოხდეს აი ამ პირველი დონის სატრანსპორტო დღევანდელი სატრანსპორტო საშუალებების, რამ ხელამდე გაუმჯობესდება ეს მდგომარეობა. ეს იქნება კოლოსალური მიღწევა ჩვენთვის, ეს იქნება კოლოსალური სიკეთე ჩვენთვის.
აი ამისთვის იგებს დღეს კაირეის სატრანსპორტო ტექნოლოგია. ამიტომ ვითარდება ეს ტრანსპორტი. ამას უწყობ ჩვენ ხელს, როგორც საქართველოში, რა თქმა უნდა ისე ძალიან ძველ ქვეყანაში, 200-ზე დაბლეთ ქვეყანაში, 200 ქვეყანაში დაბლეთში და დღეს ჩვენი საქართველოს ჩვენ გუნდი. ჩვენ მრავალრიცხოვანი 1000-ზე მეტი ინვესტორი და მათგან გამორჩეულად ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც არის დღეს აი ამ საქმიანობის შუაგულში, იბრძვის, იღწვის და აი ამ ინფორმაციას გასცემს Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის ქვეშ ადამიანებთან, თავის ახლობლებთან, მეგობრებთან, თანამშრომლებთან, ნაცნობებთან, სამხელღაზე დიდ სამშელს დასრულებს ხელანდელი ეს საქართველოს გუნდი. აი ეს რეგიონალური განვითარების ჯგუფი და აი ამ ჯგუფში შემავალი ადამიანები. მეგობრებო, ეს ადამიანები არიან ძალიან მაღალი ინტელექტის, ძალიან მაღალი როგორ ახლა ბიზნეს უნარჩვების მქონები. ისინი შორს ხედავენ თავიანთ მომავალს, მათ გაუსწრეს დროს, მათ აუწყეს ფეხი ხელანდელ ცხოვრებას, რომელიც შემდგომში მათ მიიყვანს უკეთესი კეთილდღეობისკენ, რომელიც განავითარებს საერთაშორისო ტექნოლოგიას, რომელიც გაიყვანს მთელს აი ამ ჩვენს თუნდაც საქართველოს კუთხით, რომელიც საქართველოში მოამზადებს იმ ნიადაგს, რომ დაინერგოს ეს ტექნოლოგია. საფუძველს უყრეს დღევანდელი აი ეს რეგიონალური განვითარების ფონდი. აი ამ საშუალებას, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია დაინერგოს არამარტო სხვა ქვეყნებში და სხვა მეტად განვითარებულ და ძალიან ძლიერ ქვეყნებში, არამედ საქართველოში. ჩვენ გვაქვს უნიკალური ლანდშაფტი, უნიკალური საშუალები, მეტაგორიანი ადგილები, ისეთი ადგილები, სადაც აუცილებლად ძალიან დიდ სიკეთეს მოიტანს, თუ განვითარდება ეს Skyway-ის ტრანსპორტი. მე ვიცი, რომ აი ამ ჩვენს გუნდში ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს და უკვე აქვს გეგმაში რა და როგორ გააკეთოს, რა კუთხით იმუშაოს, როგორ შეუწყოს ხელი აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, რა სამუშაოები ჩაატაროს და შეასრულოს. რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაითავისოს აი ეს ტექნოლოგია, მეტმა ადამიანმა იპოვოს აქ თავისი ადგილი, მეტმა ადამიანმა მოინდომოს აი აქ თავისი ინვესტიციების ჩადება, თავისი თავისთვის კარგის კეთება და გარემო პირობებისთვის თემის ოფლიოსის და მთელი ქვეყნიერებისთვის კიდევ დამატების კარგის კეთება. და ჩვენ ვართ ის ადამიანები, ნუ მე არ მინდა ეხლა რაღაც ისეთ გამომივიდეს, აი ზუსტად Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის მონაწილენი, მისი თანამშრომლები ზუსტად არიან ის ადამიანები, ვინც ხვალ ზეგ დაუშვათ რამდენიმე წლის შემდეგ იქნებიან მეწინავენი აი ამ კუთხით, აი ამ საშუალების და ტექნოლოგიის დანერგვის საქმეში და თვითონაც ნახავენ სიკეთეს და მთელი მსოფლიოც ნახავს სიკეთეს აი მათი წარმოებების საქმიანობის. მეგობრებო, მე დღეს უფრო მეტად ჩემი ემოცია და ჩემი დამოკიდებულება გამოვხატე, თუმცა ის მნიშვნელოვანი საკითხები, ის მთავარი, ის თავულა, ის რაც უნდა მელაპარაკა ტექნოლოგიის მხრივ, თუმცა ისიც გადმოკეცი, მაგრამ ჩემი ემოციების და ჩემი დამოკიდებულების ჩვენების. მე ძალიან დიდ მადლობას მოგიხდი ყველას, ვინც ახლა იყავით ჩემთან ერთად დღეს და ვინც მომისმინეთ და მინდა გთხოვოთ, რომ უთხარით ადამიანებს Skyway-ის შესახებ, ამ ტექნოლოგიის შესახებ, ვიცით არ ისია, მოასწრონ მათ მოცვა აი ამ ტექნოლოგიაში თანამეცილებად,
როდესაც აი ეს აქციები რაც განსაზღვრულია და გაიყიდება, ხო? როდესაც უკვე ბაზარზე გავა ეს ტექნოლოგია, ასეთი უნიკალური საშუალება მას არ მიეცემა. და მოდით მიიცეთ, რაც შეიძლება მე ქართველს, რაც შეიძლება მე საქართველოს მოქალაქეს მისცეს საშუალება, რომ იყვნენ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, რომ ნახონ თავიანთი ადგილი, რომ იყვნენ მეტილეები აი ამ უნიკალური, ეკოლოგიური, ინოვაციური, ჩქაროსნული, მაღალ განვითარებული, მაღალ ტექნოლოგიური საშუალების მონაწილე, ტექნოლოგიის მონაწილეები იყვნენ, მისი თანამფლობელები იყვნენ, მისი ქონების თანამფლობელები იყვნენ და მიიღონ ის სიკეთე, ის ორმხრივი სიკეთე, თავიანთი პირადი კეთილდღეობა და ეკოლოგიურად სუსტა გარემო, რომელსაც იცხოვრებენ თვითონაც. იცხოვრებენ მისი ოჯახის წევრები, იცხოვრებენ მისი შვილები, მისი შთამომავლობა. დღეს არ არის უნეთი ადამიანისთვის, როგორ ეკოლოგიურ გარემოში ცხოვრობ, იმიტომ რომ დღეს ყველას ყავს ჩვენი ოჯახი, ყველას ყავს ჩვენ თვით ის ადამიანები, ვისაც გული შეფრთხილა და ვისი კარგად ყოფნა და ვისი ჯანმრთელობა ცხვირდა. აი ამიტომ გაეთით ეს ინფორმაციები თქვენს გარშემო, თქვენს ახლო წრეში, ვისთანაც შეგიძლიათ. და მოიყვანეთ ისინი ჩვენთან, რომ ნახონ სიკეთე, ნახონ თავიანთი ფინანსური კეთილდღეობა და ნახონ ის უაღრესად დიდი კეთილშობილური სიამოვნება, რასაც მას მიერ ჩადებული ინვესტიცია მოიტანს კლაუდზეც და უახლეს წლებში. მე ამით მინდა ეს ჩემი ძირითადი ნაწილი დავასრულო. თუ რაიმე შეკითხვა, სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ დაწეროთ აი აქ ჩატში, შეგიძლიათ შეაფასოთ კიდეც ჩემი დავასრულა, შეგიძლიათ მეკითხოთ კიდეც რაც მოგეწონათ ან რაც არ მოგეწონათ. მე ყველი მადლობელი ვარ და გიხავთ დღეს თან ერთად და კი ერთმანეთს აი ასე მოსმოს და აი ვაზევათ ასე ერთმანეთს. დიდი მადლობა ყველას, ვინც აი აქ დაესწარი და ვინც გამომეხმარა.